ესე იგი ფოტოგრაფები ბევრ ფულს ითხოვენ, არა? არა და რა უნდა ხო? აიღე კამერა და აჩხაკუნე შენი რა მიდის. ხო და თუ ეგეთი მარტივია, აჩხაკუნე შენ. ადექი, წადი, აარჩიე კამერა, იყიდე კამერა, მერე ლინზაც იყიდე და მერე წადი საჩხაკუნოდ. გადაიღე სადღაც 500-დან 1500 ფოტომდე. აიტანე ხალხის უაზრო კომენტარები. აუ ლამაზი და გამხდარი გამომაჩინე. აუ კარგია. ხო და მერე წადი სახლში. აიღე შენი ლეპტოპი. უი არ გაქვს ლეპტოპი? აიღე მაშინ iPad-ი. უი iPad-იც არ გაქვს? ტელეფონი ხო გაქვს? აიღე ტელეფონი და ეს ყველა ფოტო ჩაყარე Lightroom-ში. უი, Lightroom-ი არ იცი რა არის? კარგი, ამას გეტყვით. Lightroom-ი არის ფოტოების დასამუშავებელი აპლიკაცია. ხო და ყველა ეს ფოტო ატვირთე ამ აპლიკაციაში. უი, არ იცი როგორ უნდა ატვირთო? არც ის იცი ფოტოები როგორ დაამუშაო? უი, არც ის იცი გადაღების დროს სეტინგები როგორ გაასწორო? ხო და მე მგონი ჯობია რომ ფოტოგრაფებს გადაუხადოთ ის თანხა, რასაც ითხოვენ.